shouts of space. გამარჯობა, თქვენ უყურებთ ტაბულას, ეს თეორემა, მე თამარ ჩერგოლიშვილი ვარ. საზოგადოებრივი აზრი თერმომეტრია, რომელიც მონარქმა უდმივად უნდა ამოწმოს, ამბობდა ნაპოლეონ ბონაპარტი. საზოგადოებრივი აზრი ამ ქვეყანაში ყველაფერია, ამბობდა აბრაამ ლინკოლნი. მართველი, რომელიც საზოგადოებრივ აზრს ანგარიშს არ უწევს, ჩემთვის უცხო სხეულია, ამბობდა მაჰათმა განდი. საზოგადოებრივი აზრის კვლევა და პოლიტიკური რეიტინგები უსაქმურების საქმეა, ამბობს ირაკლი ღარიბაშვილი. დღეს თქვა პრესკონფერენციაზე. მას შემდეგ, რაც გუშინ ცნობილი გახდა საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის საზოგადოებრივი აზრის კვლევის შესახებ. შედეგები ხელისუფლებისთვის ჩემი შეფასებით კატასტროფულია. ასე მაგალითად ირკვევა, რომ მოსახლეობის მხოლოდ 25% მიიჩნევს, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. ასეთი დაბალი მეჩვენებელი არ ყოფილა არასდროს, მას შემდეგ, რაც საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტი კვლევას ატარებს საქართველოში, მათ შორის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგაც კი. მაშინ, როდესაც მინისტრი ხადური ამტკიცებს, რომ ქვეყანაში კრიზისი არ არის, შესაბამისად არც კრიზისის დაძლევის საჭიროება დგას, მოსახლეობის თითქმის 2/3 აღქმით ბოლო ორი თვის მანძილზე საქართველოში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა. მოსახლეობის ნახევარს კი ეკონომიკური ვითარების გაუარესება უშუალოდ შეეხო. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემად უმუშევრობა რჩება და თითქმის 2/3 მიიჩნევს, რომ ამ მხრივ ვითარება გაუარესდა. დაახლოებით იგივეა იმ ადამიანების წილი, ვინც მიიჩნევს, რომ კრიმინალი შესანიშნავ მდგომარეობაშია, ანუ მომძლავრდა. სახელმწიფო ინსტიტუტებისადმი ნდობა მკვეთრი ვარდნის რეჟიმშია. ყველაზე მეტად მრთავრობისადმი ნდობა შემცირდა 21%-ით. 17%-ითაა შემცირებული ნდობა პოლიციისადმი. ნიშნულოვნადაა შემცირებული ნდობა პროკურატურის, სასამართლოს, ჯარის, პარლამენტისა და პრეზიდენტის ინსტიტუტების მიმართ. პატრიარქი კვლავინდებურად ფორმაშია. მთავრობის ყველაზე დიდ წარმატებად მოსახლეობა ჯანდაცვის რეფორმას და საყოველთაო დაზღვევას მიიჩნევს. სწორედ ამიტომ ყველაზე პოპულარული სახელმწიფო თანამდებობის პირი ჯანდაცვის მინისტრი სერგენკოა. ყველაზე დიდ მარცხად კი შეუსრულებელ დაპირებებს, ინფლაციას, ეკონომიკურ კრიზისს და კრიმინოგენული ვითარების გაუარესებას მიიჩნევს. საგულისხმოა, რომ ნაციონალური მოძრაობის წევრების არასათანადო დასჯას მოსახლეობის მხოლოდ 2% მიიჩნევს ხელისუფლების მარცხად. უნდა დაეცა ქართული ოცნების რეიტინგიც. ქართული ერთი წლის განმავლობაში ის 58-დან 36%-ზე ჩამოვარდა, ანუ მთელი 22%-ით დაიკლო. მეორე ადგილზე ნაციონალური მოძრაობაა 14%-ით. მისი რეიტინგი შარშანდელთან შედარებით არ შეცვლილა. მესამე თავისუფალი დემოკრატები არიან. ბარიერის გადალახვის შესაძლებლობა ამ კვლევის მიხედვით აქვთ ლეიბორისტულ პარტიას 6%-ით და პრორუსულ პარტიებს 5-5%-ით. კარგი ისაა, რომ კვლავინდებურად მაღალია დასავლური კურსის მხარდაჭერა. ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს შესაბამისად 79 და 85% უჭერს. საქართველოს მოსახლეობის 3/4 რუსეთს საფრთხედ მიიჩნევს, პარტნიორად კი მას მხოლოდ 18% აღიქვამს. საგულისხმოა, რომ ბიძინა ივანიშვილის სახელთან უშუალოდ დაკავშირებულ პროექტს პანორამა თბილისს უარყოფითად აფასებს იმ თბილისელთა თითქმის ნახევარი, რომელსაც მის შესახებ სმენია. პოზიტიური შეფასება პანორამა თბილისს იმ ხალხის მეოთხედისგან დაიმსახურა. უარესი მდგომარეობაა საყდრის ისაფეთქებასთან მიმართებით. მოსახლეობის 75% სმენია ამ ფაქტის შესახებ და ვისაც სმენია, მათი 2/3 მიიჩნევს, რომ უპირატესობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვას უნდა მინიჭებოდა.
რადას კუნა უნდა გამოვიდანოთ საზოგადოებრივი აზრის ბოლო კვლევიდან. ამ თემაზე ვისაუბრებთ თეორემას ბოლო ნაწილში, მანამდე კი საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის ანგარიშს მიმოვიხილავთ, რომლის მიხედვითაც საქართველოში პოლიტიკური პატიმრები ყავს, ასე შეიძლება ითქვას. საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის თავმჯდომარე გიორგი ტუღუში გვეტყვის, რა ნიშნით ჩაითვალა, რომ გიგი უგულავას, ვანო მერაბიშვილის, ბაჩო ახალაიას, ალექსანდრე ნინოას და სხვა ყოფილი მაღალჩინოსნების მიმართ მართლმსაჯულება პოლიტიკურად მოტივირებულია. გამარჯობა ბატონო გიორგი. გამარჯობათ. პირველ რიგში მინდა დაბადების დღე მოგილოცოთ. ძალიან მიხარიან, რომ დაბადების დღის საღამოს ტაბულას ნიუსრუმში ატარებთ. მე ძალიან მიხარია, ესეთი პირველი დაბადების დღე მაქვს, უნდა აღვნიშნო. დამამახსოვრდება ნამდვილად. ჩვენც დამამახსოვრდება აუცილებლად. და საქმეზე გადავიდეთ. რა ნიშნით შეარჩიეთ ის საქმეები, რომლებიც გაანალიზეთ, როგორ მოხდა მათი შერჩევა? Ну, რა თქმა უნდა, ძირითადად რა საქმეებია ეს? Რა თქმა უნდა, ჩვენ გარკვეულწილად ჩავატარეთ კვლევა თავიდან და საწყის ეტაპზე ვეცადეთ აგვერჩია დაახლოებით 10-15 სისხლის სამართლის საქმე, რომელიც ჩვენი აზრით საინტერესო იქნებოდა ამ კვლევის მიზნებისთვის. ამისთვის ჩვენ რა თქმა უნდა ავიღეთ საქმეები, რომლებიც დაკავშირებულია როგორც თქვა ქვეყნის ყოფილ უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობის პირებთან, ასევე სხვა ადამიანებთან, რომლებიც თქვა არ წარმოადგენენ ძალიან მაღალი თანამდებობის პირებს, მაგრამ ისინიც მოყვნენ ასე ვთქვა ამ თელ პროცესებში, რომლებიც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ სამართლიანობის აღდგენის პროცესს, რომელიც დაიწყო უკვე 2 წელიწადზე მეტი. რომელი პერიოდის სამართლიანობის აღდგენით არიან დაკავშირებული, სულ მინდა და მეკითხა, თქვენ ხო არ იკითხავთ და მიგიღიათ პასუხი? თა ამაზე პასუხს ალბათ ვერავინ რეალურად ვერ გაგვცემს, იმიტომ რომ საერთოდ რთულია ამაზე ვინმესგან აიმე კონკრეტული დასკვნა მიიღო. ზოგადად ეს ტერმინი გამოყენებული იქნა საქართველოსთან მიმართებაში რამდენიმეჯერ, რაც მე ვფიქრობ სავსებით უადგილოა, იმიტომ რომ თავად დღევანდელი ხელისუფლება გახდა გარკვეულწილად ამ ტერმინის სხვერპლი. იქიდან გამომდინარე თქვენც ნახავდით ალბათ ბოლო კვლევაში, რომ ძალიან დაბალი მაჩვენებელია მოსახლეობს, რომელიც საერთოდ დაინტერესებულია ამ პროცესით. თვალსაჩინო 2% არ აღემატება მათი რაოდენობა, რაც ერთ-ერთი საინტერესო ელემენტია იმ კვლევაში, რომლის მიმოხილვასაც აპირებთ გადაცემის ბოლოს. თუმცა, როდესაც საუბარი ამ ადამიანებზე და ამ ინდივიდუალურ სისხლის სამართლის საქმეებზე, მინდა გითხრათ, რომ ცალ-ცალკე, როდესაც თქვა საუბარი იყო ამ საქმეებზე, სურათი ჩანდა მძიმე, მაგრამ არ იყო ეს ყველაფერი კონტექსტში გაანალიზებული. როდესაც ჩვენ ასე ვთქვათ, გაგვიჩნდა ამბიცია საქმეები დეტალურად შეგვესწავლა და ფაქტიურად იგივე სტანდარტი გამოვიყენეთ, რასაც ვიყენებდი, როდესაც სახალხო დამცველი ვიყავი, როდესაც სწავლობდით სისხლის სამართლის საქმეებს, ვითხოვდით სრულ მასალებს, ველაპარაკებოდით დაცვის მხარეს, ქონდა წვდომა სასამართლოს დოკუმენტაციაზე გამოძიების მასალებზე და მხოლოდ ამის შემდეგ დავდებდით ხოლმე კვალიფიციურ სამართლებრივ დასკვნას. აი სწორედ ამიტომ მოუნდით 6 თვე ჩვენ ამ სისხლის სამართლის საქმეების შესწავლას, რომ შექმნა და ზუსტი სურათი. მინდა გითხრათ, რომ საქმეებში, როდესაც ვთქვათ, ჩადიხარ დეტალებში, სურათი გაცილებით იმაზე მძიმეა, ვიდრე ეს შეიძლებოდა ჩვენ წარმოგვედგინა. იმ გამომდინარე იქიდან, თუ რამდენი დარღვევა იკვეთება და ზოგადად რა აბსურდამდე მივდივართ რამდენიმე სისხლის სამართლის საქმეში. გარდა ამისა, თქვენ როდესაც საუბრობთ, ვთქვათ, რატო შეირჩა ეს საქმეები, ჩვენ რა თქმა უნდა გავითვალისწინეთ ზუსტად ის საქმეები, რომლებიც ჩვენი აზრით იყო პრობლემური, ვინაიდან იგივე დაცვის მხარე ძალიან ხშირად საუბრობდა კონკრეტულ საქმეებში არსებულ დარღვევებზე. თუმცა, როდესაც ვთქვათ, განიხილავ კონკრეტულად თითოეულ საქმეს იგივე ევროპის საბჭოს მიერ დამტკიცებულ რეზოლუციასთან მიმართებაში, რომელიც გარკვეულწილად აწესებს დეფინიციას, თუ ვინ შეიძლება იყოს პოლიტიკური პატიმარი, მიდიხარ დასკვნამდე, რომ რეალურად პირველად საქართველოში შეიძლება ვისაუბროთ კლასიკური გაგებით პოლიტიკური პატიმრების არსებობაზე. ალბათ ქალბატონი კაბესელია, მანანა კობახიძე და უმრავლესობის ის წევრები, რომლებმაც ამნისტიის კანონს მისცეს ხმა და 180 რაღაცა 200-მდე ადამიანი პოლიტიკურ პატიმრის სტატუსი ან პოლიტიკური დევნილის სტატუსი მიანიჭეს, ისინი არ დაგეთანხმებიან რომ ეს პირველად. არა, გასაგებია ხა იმ ლოგიკით შკრილნიკოვი პოლიტპატიმარია და გიგი უგულავა არ არის და ასე ამ ლოგიკას თუ გავყვებით, ხა შორს ვერ წავალ. თუმცა მე ძალიან კარგად მახსოვს ვენეციის კომისიამ შეაფასა მთლიანად ის პროცესი, რომელიც უკავშირდებოდა
ვთქვათ, იმ ტალღას, როდესაც მოხდა ამნისტიის საშუალებით პირთა გათავისუფლება. მე რამდენიც მახსოვს სისხლის სამართ საქმეები კონკრეტულად შესწავლილი არ ყოფილა, მხოლოდ ერთეულები, როდესაც ეს პროცესი დაიწყო, ორმა ავტორიტეტულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ დატოვა ის კომისია, ვინაიდან ერთ-ერთი ძირითადი პრეტენზია სწორედ ის იყო, რომ არ ხდებოდა საქმეების შესწავლა და ინდივიდუალიზება და შესაბამისად დგებოდა სია გაურკვეველი კრიტერიუმებით. იმ სიაში ახლა მე ვიცი, რომ არაერთი უფლებადარღვეული ადამიანი მოხდა ამაზე, არავინ არ დაობს, მაგრამ რომ ჩამოარიგეს ეს პოლიტპატიმრის სტატუსები და ასე ვთქვათ, თლიანად დააკნინეს ეს ტერმინი, ეგ კიდე ცალკე თემა, ახლა მე არ ვაპირებ. კი ბატონო, ბატონ გიორგი, მე მინდა ერთი რამ მკითხოთ წარსულზე და მე რა მომწუროთ, თქვენ იყავით სახალხო დამცველი. საქართველოში პოლიტიკურ პროცესებს და მათ შორის სამართლებრივ პროცესებს აკვირდებოდა უამრავი საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაცია, იქნება ეს ამას, არ ვიცი, Human Rights Watch თუ სხვა ტიპის. თუ იყო რომელიმე ანგარიშში საუბარი იმაზე, რომ საქართველოში აი იმ სისხლიანი 9 წლის მანძილზე იყვნენ პოლიტიკური პატიმრები. ისთან ესე ამ ორგანიზაციებისგან უშუალოდ ამაზე საუბარი არ ყოფილა, თუ არ გამოვყო თქვათ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციის ანგარიშს, მაგალითად ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელსაც ამჟამინდელი სახალხო დამცველი ხელმძღვანელობდა, მას ჰქონდა ანგარიში და შიგნით იყო თუ არ ვშთები 9 თუ 10 პირი ჩამოთვლილი და ისინი აღიარებული ყავდა ამ ორგანიზაციას პოლიტპატიმრებად. მაგრამ მე მინდა ერთ რამეს შევაჩერო, რომ თქვენი ყურადღება, ესე იგი, რა შეეხება თქვათ იმ 9 წელს, ნუ ზოგადად და სისხლის სამართ საქმეებს, არაერთ საქმე მოხვდა მაშინდელ ჩემ ანგარიშებში, სადაც მე ვსაუბრობდი იმაზე, რომ დარღვეული იყო ადამიანის უფლება სამართლიან სასამართლოზე და გარდა ამისა იგივე პარლამენტის ტრიბუნიდან არაერთხელ მითქვავს, რომ არ გამოვრიცხავდი, რომ როგიერთ საქმეში, სისხლის სამართ საქმეში გამოკვეთილიყო გამოძიების პოლიტიკურად მოტივირებული ხასიათი. მაგრამ იგივე ვთქვათ, მე როდესაც სახალხო დამცველი ვიყავი, ჩემ დროს ნამდვილად არ იყვნენ ციხეში ვთქვათ ყოფილი პრემიერ-მინისტრი, დევნაში არ იყო ყოფილი პრეზიდენტი სისხლის სამართლებრივში, ასევე ქალაქის მერი არ იხდიდა სასჯელს და ასე შემდეგ, უბრალოდ არიჯდა ჯერჯერობით სასჯელს არ იხდის უგულავ პირიქით, წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. მაგრამ ჩვენ თუ დავაკვირდებით ბოლოდროინდელ პროცესებს, როდესაც ყველა მაღალი თანამდებობის პირი ოპოზიციური პარტიიდან ან წინასწარ პატიმრობაში, ან ქვეყანა აქვს დატოვებული იმის გამო, რომ არ იყოს წინასწარ პატიმრობაში, ასევე თუ ნახავთ იმ მრავლობით სისხლის სამართლის საქმეებს გამუდმებულად ახალ-ახალ ბრალებს წარმოდგენილს, ასევე მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე საქმეში სააკაშვილის და უგულავასთან მიმართებაში საერთოდ ბრალეულობის ნიშნები არ იკვეთება რამდენიმე ეპიზოდში. იგივე ძალიან საინტერესოა, როდესაც თქვა სააკაშვილის წინააღმდეგ მოწმეთ, ერთადერთი მოწმე ერთ-ერთ საქმეში არის ბურჯანაძე, მეორე საქმეში არის ირაკლი ოქრუაშვილი. ხეზრა დამაჯერებლობას მატებს სისხლის სამართლის საქმეს და იქ არსებულ ჩვენებებს და მტკიცებულებებს, ამაზე ალბათ დიდი მსჯელობა არ დაგვჭირდება. უბადიში გაგაცვეთინებთ, მხოლოდ მათ ჩვენებას ეხება. მხოლოდ მათ ჩვენებებია იმ ორ ეპიზოდში. ერთი ეხება გელაშვილის ეპიზოდს, მეორე არის 7 ნოემბრის აქციის დაშლა. ერთში არის ბურჯანაძე, რომელიც დაიკითხა როგორც საქმის მასალებში ჩას, მას შემდეგ რაც ბრალი წარუდგინეს სააკაშვილს. ამას ემატება ის, რომ მაგალითად გივეთ სიტი პარკის საქმე უგულავასთან მიმართებაში, იმ ეპიზოდში პროკურატურა უგულავას ედავება უკანონო ბრძანების გამოცემას კანონთან მიმართებაში, რომელიც კანონი, რომელიც მიიღეს 10 თვის შემდეგ, რაც ეს ბრძანება გამოიცა და ეს ბრძანება დღემდე ისევე მოქმედებს და იმავე წესით ნაწილდება თანხა ნარმანიას ხელში, როგორც უგულავას პერიოდში და უგულავას ამის გამო ბრალი აქვს წარდგენილი. არც კიდე უამრავი მაგალითი, ალექსანდრე ნინოა, რომელიც სასჯელს იხდის 3 წლიანს იარაღის უკანონო შენახვისთვის და ტარებისთვის, როდესაც მსგავს ფაქტზე ბოლო პერიოდში ჯარიმით არის ყველა გათავისუფლებული და პატიმრობა არ არის გამოყენებული როგორც სანქცია. ანუ თქვენ ამბობთ, რომ მთელი აი ამ პირების მიერ თქვათ ამ პირების საქმეები აკმაყოფილებს ევროპის საბჭოს 2012 წლის რეზოლუციით განსაზღვრულ კრიტერიუმებს. ანგარიში თქვენ ნახავთ დასკვნის სახით ყველგან არის მოყვანილი ის პუნქტები, რომლებიც ეხება ამ საქმეებს. მაგალითად იგივე დისკრიმინაცია, როდესაც ხდება ორმაგი სტანდარტებით თამაში და შერჩევითი სამართლის გამოყენება. უგულავას ბრალი წაუყენეს მარნეული საარჩევნო კომისიის ეპიზოდზე, როდესაც ამ ხელისუფლების პერიოდში არ დაწყებულა გამოძიებაც კი უამრავ ისეთ ეპიზოდზე, რომელიც ამაზე მძიმე იყო. მაგალითად სენაკის გამგეობის პარალიზება ქართული ოცნების მხრიდან ერთი თვით. იქ არავინ არათუ დაკითხული არ არის, საერთოდ გამოძიება არ წარმოებს. ამას ემატება კიდე საარჩევნო უბნის ინციდენტები ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე, სადაც ასევე გამოძიება არ ჩატარებულა და დაშ ჯილი არავინ არ არის, მაგრამ როდესაც ეს საკითხი შეეხო ქალაქის
ყოფილ მერს და საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელს ოპოზიციური კანდიდატის მის მიმართ კანონი გამოიყენეს სრული სიმკაცრით. იგივე არის რამდენიმე საქმეში დაფიქსირებული აბსოლუტურად. ასევე მოწმეებზე ერთ-ერთ საინტერესო ტენდენცია არის ის, რომ ის, ვინც მიცა პროკურატურის სასარგებლოდ ჩვენება, ან საერთოდ არ დაიწყეს მათი დევნა, ან შეწყვიტეს არსებული საქმეები, ის, ვინც გადათქვა ჩვენება, ან ვარ ითქვა ჩვენება მიეცა მათ სასარგებლოდ, მათ მიმართ დაიწყეს გამოძიება. ანუ ეს ანგარიში გამოვიდა 95 გვერდიანი სწორედ იმ მიზეზით, რომ მასში არის დარღვევების სიმრავლე. თუმცა განსხვავებით ვთქვათ ჩვენი პარლამენტის გარკვეული ნაწილისგან, რომელმაც ეს პოლიტპატიმრის სტატუსები ჩამოარიგა, მე ეს ნამდვილად არ გამიკეთებია. ხანდახან ამ პროცესში მონაწილეობდა უზენაესი სასამართლოს ჩვენ ახალი მთავარმჯდომარე, მას არ დაუტოვებია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასთან და 52 მუხთან ერთად ეს პროცესი ბოლომდე დარჩა და მისი წვლილიც არის იმაში, რომ ამ ისე მე მაინტერესებს თქვა იგივე აი სია, რომელიც არსებობს ის 150 კაც რო ცდება. რაიმე მსგავსი ანგარიში დოკუმენტი დევ, სადაც დეტალურადაა ყველა სისხლის სამართლის საქმე გავლილი და შესწავლილი იქამდე სანამ ამ სტატუსში. არ ვიცი, მე დეკემბერში მიანიჭეს უკვე სტატუსი. ისინი მოვიდნენ ოქტომბერში მოიგეს არჩევნები, ნუ პარლამენტში შევიდნენ თუ არ ვცდები სადღაც 20-ისკენ, 20 ოქტომბრისკენ და დეკემბერში უკვე პოლიტპატიმრების სია მზად იყო და თან საუბარი არის ასობით პოლიტპატიმარზე შესაბამისად არ ვიცი რამდენად ექნებოდა დრო იმისი რომ ანგარიში კაებზა კაემკა. არა, მე რამდენად ვიცი მსგავსი რამ არ არსებობს. იქიდან გამომდინარე რომ არავის ეს საქმეები არ წაუკითხავს და არ თუ არ ვთებ იქ იყო 20-მდე შესწავლილი საქმე რომელიც არასამთავრობოებმა შეისწავლეს. დანარჩენი არც გადაუშლია არავის. კი ბატონო, ბატონ გიორგი, რა ძალა შეიძლება ქონდეს აი ამ ანგარიშს და რითი შეიძლება ეს ანგარიში დაეხმაროს იმ ადამიანებს რომლებიც თქვენი ორგანიზაციის მტკიცებით პოლიტიკური მოტივაციით იდევნებიან? Ну, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის რომ ანგარიში არის სამართლებრივად არგუმენტირებული და ეს არ არის თქვათ ვინმეს პირად შეხედულებები და განცდები და გრძნობები ამ ანგარიშში ჩადებული. აქ არის უშუალოდ იმ სამართლებრივ დარღვევებზე საუბარი, რომელსაც ეჭვის ქვეშ ვერ დააყენებ. ამას ემატება ისიც, რომ გარკვეულწილად ამ ანგარიშმა გაამყარა ის ეჭვები, რომლებიც აქამდე არსებობდა. ჩვენ არაერთი განცხადება და შეფასება გვაქვს მოსმენილი კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმეებთან მიმართებაში. გარდა ამისა, რამდენიმე საქმე ვიცით, რომ ევროსასამართლოშია გადაგზავნილი. ჩვენ ვაპირებთ, რომ ინგლისური ვერსია ანგარიშის გაუზიაროთ ყველას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, მე გულისხმობ დაინტერესებულ მხარეებს. მე დამიკავშირდა რამდენიმე საელჩო, რომელთაც მთხოვეს, რომ იქნებ კონდეს ინგლისური ვერსია ამ ანგარიშის, სამწუხაროდ არ გვაქვს, თარგმნის პროცესშია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ამ ანგარიშმა. მე რო არ ველოდი იმდენად დიდი, როგორც მედიის მხრიდან, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, მათ შორის საერთაშორისოებისგან, რომლებმაც პირადად მოგწერეს და გთხოვეს მათთვის გვეჩვენებინა ეს ანგარიში. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნამდვილად ეს უპრეცედენტო ანგარიშია ამ ბოლო პერიოდში, რომელიც დაეთმო ამ სისხლის სამართლის საქმეებს და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც ჩვენთან ითანამშრომლა და თუნდაც მოგვაწოდა მასალები, რომლის ანალიზსაც ძალიან დიდი დრო დაჭირდა. კი ბატონო, და ბოლო შეკითხვა მექნება თქვენთან, გამოქვეყნდა ამ შეიძლება ყველასი არა, მაგრამ ნაწილი იმ ადამიანების პროცესების პროცესებზე დაკვირვების დასკვნა ეუთოს ადამიანის უფლებათა და დემოკრატიული ინსტიტუტების ოფისის დამკვირვებლების მხრიდან, რომლებიც ხელისუფლება მოიწვია პროცესებზე დასაკვირვებლად, რომელიც ასევე ძალიან კრიტიკულია. იქ საუბარია იმაზე, რომ ნუ პოლიტიკურ მოტივაციაზეც არის ხადია საუბარი და საუბარია იმაზეც, რომ ამ ადამიანების ყოფილი მაღალჩინოსნების სამართლიანი სასამართლოს უფლება სისტემურად ირღვევა, სისტემური ხასიათი. რა განსხვავება, ანუ რამდენად თანხმობაშია, თანხვედრაშია ეუთოს ანგარიში თქვენ ანგარიშთან? Ну, პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ ის, რომ ჩვენს გამოვიყენეთ ეუთოს ანგარიში და იგი ჩვენ ანგარიში არათუ ციტირებულია მარტო, ასევე გარკვეულწილად ვეყნობით მას, რიგი მიმართულებით. თუმცა მაინც ეუთოს ანგარიში უფრო ემყარება სასამართლო პროცესებზე დაკვირვებას დარბაზში, მაგრამ ეუთოს ანგარიში არ არის მოყვანილი სისხლის სამართლის საქმეების დეტალური ანალიზი, იმიტომ რომ მათ ამის მანდატი არ ქონია და არც გაუკეთებიათ მსგავსი რამ. შესაბამისად, მოდით ესე ვთქვათ, რომ ამ ორმა ანგარიშმა ერთმანეთი გარკვეულწილად შეავსო, იმიტომ რომ ჩვენ არ ყოფილვართ სასამართლო დარბაზში, თუმცა ჩვენ შევისწავლეთ მთლიანად საქმის მასალები უკვე, რომლებიც ვთქვათ დაგვრჩა სასამართლოს და პროკურატურის შედეგად.
და შესაბამისად ეს ორი ანგარიში ნამდვილად ავსებს ერთმანეთს და მინდა გითხრათ რომ რიგი მიმართულებებით აბსოლუტურ თანხმედრაშია. კი ბატონო და ბოლოს შეკითხვა ამ ადამიანების უმრავლესობას რომლებიც ანგარიში არიან მოხვედრილი, ისინი ჩივიან ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში. თუ შეიძლება რომ ეს ანგარიში მათ გამოადგეთ, თქვათ თავიანთი საქმის გასამყარებლად აი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს წინაშე. Ну, გარდა იმისა, რომ თქვათ, მე დარწმუნებული ვარ, ადვოკატები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ევროსასამართლოს კონდეს სრული და მოცულობითი ინფორმაცია თითოეულ საქმეზე, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ანგარიში მათ წაეხმარებათ. გარდა ამისა, ანგარიში თქვენ ნახავთ, რომ პირდაპირ არის მოყვანილი ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს რამდენიმე პრეცედენტული საქმე, რომლებიც ერთ-ერთზე იმეორებს იმ პრობლემებს და დარღვევებს, რომელთა დაექვემდებარა რამდენიმე პირი, რომელიც მოხდა ამ ანგარიში. ერთ-ერთი თვარცები ასანიძის და ბაჩვახალაიას საქმეები. Ну, потом ერთ-ერთი არის ასევე უგულავას საქმე და დუბინსკის საქმე რუსეთის წინააღმდეგ, რომელიც გეგონება რომ უბრალოდ გვარია შეცვლილი, როდესაც საკითხი ეხება წინასწარი პატიმრობის გამოყენებას უგულავას მიმართ. კი ბატონო, ბატონ გიორგი, მე ბევრს არ მოგაცდენთ, ისედაც ბოდიში მაქვს მოსახდელი თქვენთან, რომ აი დაბადების დღესაც, დაბადების დღის საღამოს გამოგიტყვეთ და აგერ საქმეზე განაპარაკებთ ნაცვლად იმისა, რომ თქვენს ოჯახთან ერთად გაატაროთ ეს მნიშვნელოვანი დღე. კიდევ ერთხელ გილოცავ, დიდ მადლობას გიხდით. ძალიან დიდი მადლობა. დიდ მადლობას გიხდით საუკეთესო სურვილებით. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ძალიან ცოტა ხანში და ვისაუბრებთ საქართველოს რესპუბლიკური ინსტიტუტის დაკვეთით შესრულებულ კვლევაზე. კვლევა ჩატარდა 3 თებერვლიდან 28 თებერვლის ჩათვლით, რომელმაც საკმაოდ რაღაცა მძიმე სურათი აჩვენა განსაკუთრებით საქართველოს მთავრობისთვის მოსახლეობის განწყობის კუთხით. მოკლედ დაგველოდეთ არ გადართათ, ძალიან მალე სტუმრებთან ერთად დაუბრუნდებით. Reach out and touch faith.